მოგესალმებით მეგობრებო, კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალ წელს, ყველაფრის საუკეთესოს გისურვებთ, ბედობას, დამდეგშობას, მოკლედ ყველაფერი კარგი და რაც 25-ში არ აგისვათ, ყველაფერი 26-ში აგსრულებოდეთ. დღეს ვართ, როგორც ხედავთ, Skin Club-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1000. პრომოკოდი იქნება ჩემი აღწერაში, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე, დაგერთვებათ 12% ზეიდან. კაი. ჩვენი Skin Club-ი ნახოთ როგორ ხოდზე გვაქვს. ერთი წამი ჩემი ქეისები მინდა ეხლა მე აგერ ჯუჯუტსუ ორი ცალი. 2000 როგორც ხედავთ გვაქვს, მის სკინი რა დავაპგრეიდე დაგვრჩა ჯერჯერობით. მერე ვნახოთ, შეიძლება რაღაცა ხელი მოვკიდო, რაღაცა გადავადო, გადმოვადო, დავაპგრეიდო, მაგრამ ჯერჯერობით გვაქვს. კაი, მოდი ჰანამიზი გავხსნათ ერთი. კაროჩე, ორი არც ერთი არ უნდა გავხსნა ხოლმე რა. ერთ ცალ სკინს, ერთ ცალ ქეისს რო ხსნი, უკეთესად აგდებს ვიდრე ბევრს. $77. აბა ეს კაგოდი? აზიმოვი, აზიმოვი, აზიმოვზე გადადი, ჯობია აზიმოვი ეხლა ამას და. აზიმოვი ჯობდა რო დაეგდო, აბა მეიჟორი მოდი ერთი ცალი. ე ბიჭო, არ გადავიდა იმენა, არც დანაზე, არც აზიმოვზე. რაღაცა წელი მთლად კარგად არ დეი. კაი, მოდი Galactic Face. ერთი ექსკლუზივი გვინდა ამ საახალწლოდ რა. ოიჭველი. აჰა, აქაც არ გადავიდა არც დანაზე. მოსაგებია ყველაფერს, რა უშუალო არ ვიცი. კარგი, მელშტორმი. უკვე ძალიან ნერვები მეშლება დოპლერი. ეს ესე გაიგებთო ბიჭო ეს დიგლი. Overtime. კაჩო ვაძვირებ და ვაძვირებ რა. მე აპგრეიდში მაინც რამე გამოგვივიდეს, თან ამ დარჩენილ ქეისებში რამე დაგვიგდოს. ო, ეს რა არის? ეს ვერ არის. $284. კაია. ნელ-ნელა უკვე აი რაღაცა წინ მივიწევთ. კაი, ეს არ გვინდა, დაიმონდს გინდა, ლეიდი ლაქი, რა ფასი გამხდარა. დავაი გავხსნათ მაგის დედაცვატი. ლეიდი ლაქს ფასი გაექცა საკაიფოდ. თემუ რატო დამიგდე? ექსკლუზივი დამიგდე, აუ ექსკლუზივი ხალხო, აქ მილიონერები გავხდებით, აქ რო ექსკლუზივი დავაგდო. კაი, რამე დანის ქეის გავხსნე და მერე აპგრეიდში გადავალ რა. მოიცა ერთ წამი ჩემი დანები სადაა, ჩვენ გვაქვს 117 დოლარი როგორც ხედავთ და შეგვიძლია გავხსნათ სკელეტონი. ან შეიძლება გვილია რამე 30 დოლარიანი სკინი გავყიდოთ და ფლიპი გავხსნათ, მაგრამ მე სიმართლე გითხრათ, ან ბაიონეტი მირჩევნია, ან ფლიპი. მოდი უფრო ბაიონეტი. კაი, რამდენი დოლარი გვაკლია? ჩვენ გვაკლია ზუსტად 20 დოლარი. მოდი რამეს გავყიდე ხა მე 20 დოლარიანს. აი ეს გავყიდოთ და ეს გავყიდოთ. და გავხსნათ ბაიონეტი. კაი, 658 დოლარის სკინები გვაქვს და აბა რას დავამატებთ ამით? დანა დაგვიგდე ლიჟბი. ლიჟბი დანა დაგვიგდე, გთხოვ. ო შენი დედავატი, რამდენი რაღაცეები დავამატებიათ ბიჭო აქ. დანის ქეიში რო პისტოლეტ 194 დოლარიო. 853 დოლარი კიდევ ვაგდეთ ამასობაში. ამ სიცილ ხარხარში. რა ის რა ფასი ედო იმას რა. კაი, მოდი ეს 162 დოლარი 2x-ში ვნახოთ, მარჯვენა მხარით დავიწყოთ და რას იზამს ვნახოთ. აუ, გადადი გთხოვ, იქით გადადი გთხოვ, Yes, კაია. პირველი აპგრეიდი მოვეწონა. მაგრამ ძალიან გავწურეთ. პირველი აპგრეიდის გაწურვა ესე მთლად კაი ამბავი არ არის. კაი, მოდი ისევ 2x ვქნათ და ეხლა როგორ ვქნათ, იცი, რაღაცა მგონია აი ესები გააგდებს რა. ეს პოზიცია ეს ვერ დავაგდეთ სამწუხაროდ. ეს გადავა უეჭველი, ეს არ გაჩერდება. ნუ იასნია. მარცხნივ დააგდო იმენა. ნახე რა პატარაზე გადავიდა, აი რა გვეკაიფება. კარგი, ჩვენ დაგვრჩა ეხლა ეს და ეს. კაი, მოდი ეს გავუშვათ ეხლა ჩვენ 2x-ში. აი ეს უნდა დააგდოს რა, წესი და რიგით აქ უნდა დააგდოს ერთი, რავი, ერთი აქ დააგდო, ერთი აქ და აქ დაგვირა. ეს დავარდა ძალიან წყნარად, მშვიდად, აუღელვებლად. იდეალურია. კაი. მოდი ეხლა ეს გავუშვათ ჩვენ, ეს ხო არის 300. მოდი ეს გავუშვათ ეხლა ჩვენ 700 დოლარში. 700 დოლარში ეს არ მინდა იყოს, მოდი ეს და ეს ხო დაგვიგდო აქ სადღაც. ეხლა არის მარცხენა შეიძლება რა, მოდი აი ეს. აი ესე უწევს წესით. ესეც დავაგდოთ და GG-ია. აუ ეს გადავა? არა, ეს დავარდა. ეს დავარდა ძალიან ჩვეულებრივად მარცხნივ. ხალხო, იდეალურად მივდივართ. ეხლა არ გვინდა ჩვენ აქ ჩაკუკვები და რაღაცეები. ეს და ეს რამდენი დოლარია? 1400 დოლარი. 2500-ში. რა გვაქვს 2500 დოლარის ფარგლებში აქ ჩვენ? აი ეს მაგალითად. პროცენტი 59, მარცხნივ დააგდო? ოდნავ გადმოვწიეთ მარჯვნივ და გავუშვა. და ზერონამ ახალი წელი სკინ კლაბზე დაიწყო იდეალურად. იდეალური პროფიტი, იდეალური ფაქტორი ნიუ, დოპლერი, რუბი რა, ყველაფერი ერთად. აი ესეთი ორი დანა გვაქვს ეხლა ჩვენ ინვენტორში. ძალიან მარტივად, ძალიან იდეალურად. დალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ აუცილებლად, აღწერაში ჩემი პრომო კოდი იქნება, რომელზეც თუ გადაიხადოთ ნებისმიერ დეპოზიტს დაგერიცხებათ 12% ზემოდან. მე დღეს დაგემშვიდობებით ამ საოცარი დანით და ყველას წარმატებას გისურვებთ ამ ახალ 2026 წელს. დაგემშვიდობებით. კარგად იყავით, პაკა.